საღამომშვიდობისა ტელეკომპანია ბორჯომის ეთერშია საინფორმაციო პროგრამა დღის ქრონიკა. ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ვართაპეტიანი გაგაცნობთ. დაბასა და წაღვერში ხანძარი ამ დროისთვის სრულად ლიკვიდირებულია. ეროვნული სადღეო სააგენტოს წინასწარი მონაცემებით დამწვარია 757 ჰექტარი ტყის მასივი. გარდა ამ ზარალისა ადგილობრივები და ექსპერტები მოსალოდნელ საფრთხეებზე საუბრობენ. მათი შეფასებით საკურორტო ზონაში დამსვენებლების რაოდენობა შემცირდება. სამაგიეროდ გაიზრდება ბუნებრივი კატასტროფების რისკი, რამაც შესაძლოა მოსახლეობას საფრთხე შეუქმნას. დაზარალდა ტყეებში არსებული ფლორა და ფაუნაც. რა უნდა გაკეთდეს არსებული რისკების შესამცირებლად და რა გეგმები აქვს ეროვნულ სადღეო სააგენტოს დამწვარი ფართობების აღსადგენად. ნახეთ სიუჟეტში. ცეცხლისად იყოდით, ცეცხლი. დაბაში პატარა ამინა დიასამიძესაც კარგად ახსოვს თუ სად იყო ხანძარი და როგორ დაფრინავდნენ მისი სახლის თავზე ვერტმფრენები. სოფელში ეს ერთადერთი ოჯახია, რომელიც ტყესთან ახლოს ცხოვრობს. ცეცხლი მათი სახლიდან დაახლოებით 200-300 მეტრის დაშორებით იყო. ილონა დიასამიძე შიშობს, რომ სტიქიის ზონა დამსვენებლებისთვის მიმზიდველი აღარ იქნება. ცეცხლი იმდენად ახლოს იყო, რომ ფერფლი ეზოში და ოთახებში დაფრინავდა, როცა ფანჯარას ხსნიდით. და რომ ეს ხანძარი დაინახა ამ ხალხმა, ზოგი გაიქცა, ზოგში ეშინდა, დაკვამლიანება იყო, ბავშვიანები წავიდნენ, რა თქმა უნდა, მოარიდეს ბავშვები. არ ვიცი ახლა, ალბათ ვინც მოდიოდა, ისეც ალბათ აღარ მოვა, იმიტომ რომ აღარაფერი დარჩა. ილონა დიასამიძის მსგავსად ფიქრობენ დაბასა და წაღვერში მცხოვრებლებიც. ისინი მიიჩნევენ, რომ ტყის ხანძრებმა საკურორტო ზონას შესაძლოა ხიბლი დაუკარგოს. საუბრობენ სხვა სახის ზარალზე და მოსალოდნელ საფრთხეებზეც. ხეწყი აღარ არის და ის ზარალი ადგება, შეშახა უნდა მოიტანო, საიდან მოიტანო ამითხა. ჩამოსული იყო დამსვენებლები საკმარისზე მეტი. მაგრამ ახლა თქვენ თვითონ დაფიქრდით, მოვლენ კიდე? ჩვენ მაგის აქეთა გვაქვს ბასეინები. ეს ზედა მოსახლეობა წაღორი და მანდედან ვიყებთ, ეგ არის ჩვენი ზარალი. წყალი აღარ გვექნება ამ მაღლაობანსა. მეორე ხეტყე დაგვეწვა ამდენი. სოფელი აქ შეშითბება, შეშაზე ვართ, ის შეშა რაც ხალხს უნდა გამოიყენებინა, ერთ წუთში დაიწვა. ეგ მეორე ზარალი, ჰაერი კიდე მესამე. თუ ეს განაშენიანება წავიდა, რა თქმა უნდა შეაფერხებს ამ მეწყერებს. თუ არ წავიდა, აუცილებლად მეწყერი მოყვება, დააგუგებს სიმღელეს და ერთიანად წამოსული წყალი ნახევარსოფელს მაინც წაიღებს. ნაკლები ჟანგბადი იქნება, რა თქმა უნდა, თუ არ განაშენიანდა და ახალი ბუნება არ შეიქმნა. იქნება ეკალი და ბარდი და გაუდაბნოებული იქნება სულ. ბორჯომის ყოფილი მეტყევე ფიქრობს, რომ ამ სოფლებში ბუნებრივი კატასტროფების რისკი გაიზრდება, რაც მოსახლეობას საფრთხეს შეუქმნის. რევაც ბიბილაშვილი იმ ზარალზეც საუბრობს, რაც ხანძრის შედეგად ფლორასა და ფაუნას მიადგა. ნადირი თავისთავად ცხადია შემცირდება, გადავა უფრო ტყიანი ფართობები, საერთოდ არის ერთადერთი შეიხლა. შემდეგ ადგილი ექნება ეროზირებულ, როგორც გითხარით, აი წყლის მიერი, ქალის მიერი ეროზია, იმიტომ რომ ჩვენთან სულ არის დიდი დახრილობის ფერდობები, ხო? ზამთარში მე ამაში ტენი დაგროვდება, მე გაყინავს, მე გალღობას რო დაიწყებს და შეიძლება ქვების ცვენა გამოიწვიოს. არის მე ახლა კიდე რამოდენიმე ჩემი ყოფილი მეტყევე, დარჩენილი აქ ასაკოვანი ხალხია. უცქდება twin იმდენი ციან. იმას უნდა კითხო და შენ რო ადგები და ისტორიული რო აქვს და ფილოლოგიური დამთავრებული ის მიგყავს. არ შეიძლება ეს დანაშაულია. არასამთავრობო სექტორის ნაწილი მიიჩნევს, რომ ეკოსისტემა ბუნებრივი სახით რაც ხანძრამდე არსებობდა, ვეღარ აღდგება. შესაძლებელია მხოლოდ ხელოვნური ჩარევის შემთხვევაში, რაც საკმაოდ რთული და საქართველოს რეალობაში არაეფექტურია. ისინი მოსალოდნელ საფრთხეებზე და პრობლემის მოგვარების გზებზე საუბრობენ. ცხოვრთა სამყაროს რა თქმა უნდა ასევე დაზარალდებოდა განსაკუთრებით მცირე ზომის ცხოველები, ნიადაგში მობინადრე არსებები, დიდი ზომის ცხოველები, ფრინველების უმეტესობა ალბათ აერიდებოდა მაგ ადგილებს. სანამ მან განვითარდება მცენარეული საფარი, განსაკუთრებით საშიში იქნება ახალი ხანძრების თვალსაზრისით. არასამთავრობო სექტორი იმ პრევენციულ ღონისძიებებზეც საუბრობს, რომლის გატარებაც არსებული რისკების შესამცირებლადაა აუცილებელი. შეიძლება კალაპოტის გაწმენდა, შეიძლება კვარცოფის ნაკადების სწორი დარეგულირება, შესაძლებელია განვიხილოთ სპეციალური სამსახურის შექმნა სადღეო სააგენტოს ქვეშ, რომელიც იქნება მუდმივ მოქმედი და ყველა პროცესს გაუწევს მონიტორინგს, მათ შორის ეკოსისტემის და ტყეების აღდგენის პროცესს.
ეროვნულ სადღეო სააგენტოში აცხადებენ, რომ სამომავლოდ ისევ იმ საქმის თავიდან დაწყება მოუწევთ, რასაც აქამდე 9 წლის განმავლობაში აკეთებდნენ. ნათია იორდანიშვილის თქმით, ამ პერიოდში აღდგენილი იყო თითქმის 110 ჰექტარი ტყის ფართობი. მთლიანობაში დაირგო 250.000-მდე ნერგი. პროცესი წელს შემოდგომაზე უნდა დასრულებულიყო, თუმცა ხშირმა ხანძრებმა ზარალის მასშტაბები გაზარდა. ტერიტორიაზე სამუშაოები გაგრძელდება არა მხოლოდ ტყის აღდგენის მიმართულებით, არამედ ყველა ის ღონისძიება, რომელსაც კომისია ადგილზე მდგომარეობის შესწავლის შემდეგ მიიჩნევს მიზანშეწონილად. ბორჯომის ხეობაში და ბორჯომის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს უკვე აწლიანი მართვის გეგმა ამ ტერიტორიებისთვის, გამოყოფილი ხანძარსაშიში უბნები და შესაბამისად, როგორც აქამდე გახორციელდება აი ამ მართვის გეგმით რეკომენდირებული ღონისძიებები. ეროვნული სადღეო სააგენტოს წინასწარი მონაცემებით დაბისა და წაღვერის ტყეებში წელს 757 ჰექტარი ტყის მასივი დაიწვა. მათივე ინფორმაციით პრევენციული ღონისძიებების გასატარებლად მომავალი წლის ბიუჯეტში შესაბამისი ხარჯების გათვალისწინება მოხდება. იგეგმება ტყის მცველების რაოდენობის გაზრდაც. თუმცა მანამდე ისინი გარემოსდაცვითი სპეციალისტებისა და ექსპერტების დასკვნას და რეკომენდაციებს ელოდებიან. ადგილობრივი მოსახლეობა კი სახელმწიფო სტრუქტურების სწრაფი რეაგირების და მოსალოდნელი საფრთხეების თავიდან არიდების იმედად რჩება. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ბაკურიანის სადღეო უბანში უკანონოდ მოჭრილი ხე-ტყე და 2 უკანონო სახერხი დანადგარი აღმოაჩინეს. აღნიშნული დანადგარები და უკანონოდ მოპოვებული ხე-ტყე დალუქული და გადატანილია ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში. მიმდინარეობს გარემოსთვის მიყენებული ზიანის დაანგარიშება. მასალები შემდგომი რეაგირებისთვის შესაბამის უწყებას გადაეგზავნება. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონალური სამმართველოს თანამშრომლებმა შინაგან საქმეთა სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის პოლიციის თანამშრომლებთან ერთად ბაკურიანის სადღეო უბანში გამოავლინეს ხე-ტყის უკანონოდ მოპოვებისა და გადამუშავების ფაქტი. ჩვენს მიერ ამოღებული იქნა 52 მეტრ-კუბი მრგვალი მორი, 5 მეტრ-კუბი ფიცარი. ამავე ტერიტორიაზე განთავსებული იყო 2 უკანონო სახერხი დანადგარი. ბორჯომის გამგეობის მშენებლობაზე ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ზურაბ ქიტიაშვილი ოპოზიციას კონსტრუქციულობისკენ მოუწოდებს. იგი იმ საყრდენი კედლის მშენებლობაზე საუბრობს, რომელზეც ტელეკომპანია ბორჯომთან კომენტარი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატმა გააკეთა. ვალერი გრიგალაშვილი აცხადებდა, რომ ბიუჯეტიდან თანხები ლიკანში ერთ-ერთი მაღალშინოსნის სიდედრის ეზოს მოსაწყობად არა მიზნობრივად იხარჯებოდა. ქიტიაშვილი ამბობს, რომ მესხეთის ქუჩაზე საყრდენი კედლის რეაბილიტაცია ნამდვილად მიმდინარეობს და ეს კედელი ცენტრალურ მაგისტრალთან ახლოს მდებარეობს. მისი ჩამონგრევის შემთხვევაში კი საფრთხე იქმნება. ჭირდება კონსტრუქციული ოპოზიცია და არა ისეთი ოპოზიცია, რომელიც უაზროდ და უინტელექტოდ და უმენტალოდ ლაპარაკობს. საკითხი ეხება მესხეთის ქუჩაზე 115 ნომერში მშენებარე საკმაოდ მაღალი 5 მეტრზე მაღალია კედელს. კედელი დაცილებულია საგზაო ცენტრალური საერთაშორისო გზიდან სადღაც 1.5 მეტრში. აღნიშნული კედელი შარშან ჩამოიგრა. ჯერ კიდე გაზაფხულზე ჰქონდა ამ კედლის პროექტი. ეს იყო უსახური ნანგრეობა და ყოველ წუთს უქმნიდა საფრთხეს საერთაშორისო მნიშვნელობის ხაშური ბორჯომი ვალე მაგისტრალზე გამოვალ ამდენად ნაკად მანქანებს. მიღებული იქნა სტანდარტული და ჩვეულებრივი და ვფიქრობ ძალიან ნორმალური და დროული გადაწყვეტილება აღნიშნული კედლის რეაბილიტაციაზე. გამოცხადდა პროექტი, სხვათა შორის არ არის დიდ ბიუჯეტიანი, საკმაოდ მწირე ბიუჯეტიანია ეს თანხა. კონკრეტულად გეტყვი, სადღაც 12 თუ 15.000-მდე ჯდება ამ ხელა კედელი. ხო და მივიღეთ გადაწყვეტილება კეთდება. მართლა უსახური იყო, ჩამონგრეული, მიგრეული და ყოველწუთს საფრთხე იყო, რომ მთელი გზა გადაეკეტა. ბორჯომში 3 დღეა სემინარების ციკლის სახელწოდებით გზა ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ მიმდინარეობს. პროექტი, რომელსაც ორგანიზებას განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრი უწევდა, დღეს დასრულდა. სემინარების ციკლის ფარგლებში მონაწილეები ევროინტეგრაციის სფეროში მომუშავე ექსპერტებს, სახელმწიფო სტრუქტურებისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შეხვდნენ და მიმდინარე საკითხებზე იმსჭელეს. პროექტის მიზანი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა და საპატრიარქოს სასწავლო დაწესებულებების წარმომადგენლების ინფორმირება იყო. პროექტი საქართველოში ბრიტანეთის საელჩოსა და ნედის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება.
ტრენინგ სემინარი საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ მოიცავდა რამოდენიმე დღიან სამუშაო შეხვედრას ბორჯომში, რომლის ფარგლებშიც საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის მღვდელმსახურნი, ასევე საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი საგანმანათლებლო დაწესებულებების მასწავლებლები, ასევე მათი ხელმძღვანელები ისმენდნენ გამოსვლებს და ძალიან მნიშვნელოვან სამუშაო ფორმატში საუბრობდით საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ, იმ პროცესების შესახებ, რომელიც მიმდინარეობს, რას მოიცავს, იმ მითების შესახებ, რომელიც გავრცელებულია, რათა კიდევ უფრო მეტი და ზუსტი ინფორმაცია მიაწოდონ უკვე მათ საკუთარ მრევლს, მოსწავლეებს, უკვე რეგიონებში ისინი დაბრუნდებიან საკუთარ სასწავლებლებში, საკუთარ ეპარქიებში და დიდი იმედი გვაქვს, რომ სწორედ აი ამ მეტად ინფორმირებულობით მივაღწევთ იმას, რომ ის რუსული პროპაგანდა, რომელიც ვრცელდება ჩვენ საზოგადოებაში, იქნება დამარცხებული. ძალიან მოხარულები ვართ, თითოეული აქ დამსწრე გუნდის წევრები და ძალიან დადებითად შევაფასებდით ამ ყველაფერს და ვისურვებით, რომ უფრო ღრმა შინაარსის ყოფილიყოს ეს, უფრო მეტი აქტუალობა ყოფილიყოს ისე როგორც სასულიერო პირებთან და ზოგადად მართლმადიდებელ ადამიანებს შორის, რომ მეტი ინფორმაცია იყოს ცნობილი საზოგადოებისთვის. თითქოს ეს ისეთი საკითხებია, რომელიც ყველამ ვიცით და ყველას ესმის, მაგრამ აქ მიღებულმა ცოდნამ, რა თქმა უნდა, ძალიან განგვიმტკიცა ის ძირითადი ღირებულებები, რომელიც ჩამოყალიბებული აქვს ზოგადად ჩვენს ქვეყანას და თითოეულ ქართველს, თითოეულ მოქალაქეს. აქ იყო ის ფუნდამენტური ცოდნა, ის ფუნდამენტური საფუძვლიანი, სწორი და მართალი ინფორმაცია, რომელიც ვფიქრობ თითოეულ მოქალაქეს აუცილებლად დასჭირდება და აუცილებლად გამოადგება თუნდაც პოლემიკაში, თუნდაც იმის დასასაბუთებლად, თუ რატომ არის საჭირო ჩვენი ქვეყნის ურთიერთობა ევროატლანტიკურ კავშირთან. არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრს დღეს ბრიტანეთის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ესტუმრა. ტიფანი სედლერი SGMC-ის საქმიანობასა და სამომავლო გეგმებს გაეცნო. მისი განცხადებით მოხარულია იმ ფაქტით, რომ პროექტი, რომელიც ბრიტანეთის საელჩომ 2012 წელს დააფინანსა, დღესაც განვითარებას ექვემდებარება და საზოგადოებისთვის რეალური შედეგების მომტანია. ძალიან მოხარული ვარ დღევანდელი ვიზიტით. მივიღე საინტერესო ინფორმაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრის შესახებ. სასიხარულოა, რომ ის პროექტები, რომლებიც ბრიტანეთის საელჩომ დააფინანსა 5 წლის წინ, დღესაც ექვემდებარება განვითარებას და რეალურად სასარგებლო შედეგების მომტანია. ძალიან მოხარული ვარ, რომ ვხედავ, როგორ ვითარდება თავად ორგანიზაცია, რომ აქტიურად მუშაობს გენდერულ საკითხებზე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით. მოხარული ვარ, რომ დღეს სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრს დიდი ბრიტანეთის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ესტუმრა, ჩვენ ვისაუბრეთ მიმდინარე პროექტებზე და ასევე სამომავლო გეგმებზე. ზოგადად ბრიტანეთის საელჩოსთან უკვე 2012 წლიდან თანამშრომლობს სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს თანამშრომლობა კვლავ გაგრძელდება და მინდა მადლობა გადაუხადო ამისათვის ბრიტანეთის საელჩოს. დღეს ბორჯომის კულტურისა და ხელოვნების ცენტრში დოკუმენტური ფილმის სახელწოდებით გაიცანი ეთნიკურად მრავალფეროვანი ბორჯომის პრეზენტაცია გაიმართა. დოკუმენტური ფილმი, რომელიც ბორჯომში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების ცხოვრებას ასახავს, გიორგი ოგანესიანმა გადაიღო. ფილმი 30 წუთიანია. მის პრეზენტაციას ადგილობრივები დაესწრნენ, დასრულების შემდეგ კი დისკუსიაში აქტიურად ჩაერთნენ. დოკუმენტური ფილმი გადაღებულია მრავალფეროვნების სკოლის ეგიდითა და ირის ჯგუფის ფინანსური მხარდაჭერით. გაიცანი ეთნიკურად მრავალფეროვანი ბორჯომი, ასე ქვია ფილმს, რომელიც მრავალფეროვნების სკოლის დაფინანსებით ეგიდით გადავიღეთ ბორჯომში მცხოვრებ ეთნიკურ უმცირესობებთან დაკავშირებით. ვფიქრობ, ბორჯომი ამ მხრივ ძალიან დიდარია და ის არამატერიალური კულტურა, რაც აი აქ ბორჯომის რაიონში სუფევს, მინდოდა რომ ფილმში მეჩვენებინა არა მარტო ბორჯომლებისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის. ჩემი აზრით, აი ყველა უნდა იცოდეს, სამწუხაროდ არ იცის ბევრმა, რომ ბორჯომში სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობა ცხოვრობს და აი ეს ფილმი ზუსტად ამას ემსახურება. მადლობა ყველას, ვინც მოვიდა, ვინც ნახა ფილმი და ვთვლი, რომ ფილმი თავის იდეას გაამართლებს და ბევრი ადამიანი გაიგებს ბორჯომის შესახებ, განსხვავებული მხრივ ეთნიკური მრავალფეროვნების შესახებ. ახლა ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. გაიგეთ, როგორი ამინდი გველის ხვალ და მომდევნო დღეებში.
ხვალ 29 სექტემბერს ბორჯომში უმეტესად მზიანი ამინდი იქნება. მინიმალური ტემპერატურა 9, მაქსიმალური კი 16 გრადუსი დაფიქსირდება. დილიდან მზე იქნება 10 საათზე 13 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი. 16 გრადუსამდე გათბება ჰაერი 13 საათზე. 16 გრადუსი შენარჩუნდება 16 საათზეც. 12 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა 19 საათზე. 22 საათზე მაქსიმალური ტემპერატურა 10 გრადუსი დაფიქსირდება. ცვალებადი ამინდებია მომდევნო დღეებში. მცირედი წვიმაა მოსალოდნელი 30 სექტემბერს. დაფიქსირდება 19 გრადუსი სითბო. 16 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა 1 ოქტომბერს. ნალექი შეწყდება 2 ოქტომბერს. სითბო 18 გრადუსი იქნება. 18 გრადუსი შენარჩუნდება 3 ოქტომბერსაც. ღრუბლიანობაა ნავარაუდები 4 ოქტომბერს. ტემპერატურა კვლავ 18 გრადუსი დაფიქსირდება. ასეთი იყო 28 სექტემბრის დღის ქრონიკა. ახალი ამბების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ-გვერდსა და Facebook-ის გვერდზე. გმადლობთ ყურადღებისთვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.